არჩევნების მიმდინარეობა შეაფასეს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის აჭარის ორგანიზაციაში. გიორგი ხიმშიაშვილის თქმით, პროცესი მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. ამ დროისთვის ოლქებში კომისიის წევრების და თავმჯდომარის მხრიდან ადგილი მხოლოდ ფუნქციური წესის დარღვევას ჰქონდა, რაზეც აიას წარმომადგენლებმა საჩივრები მოამზადეს. გიორგი ხიმშიაშვილის განმარტებით, ეს დარღვევები არჩევნების საბოლოო შედეგებზე გავლენას არ იქონიებს. ამ ეტაპზე აჭარის სამ ოლქში, ხელვაჩაური, ბათუმი და ქობულეთის საარჩევნო ოლქებში არჩევნები მიმდინარეობს შედარებით მშვიდ მდგომარეობაში. რაც შეეხება უბნის გახსნის პროცედურებს, იყო ფუნქციური წესის დარღვევა კომისიის წევრების და თავმჯდომარეობის მხრიდან და ამასთან დაკავშირებით ჩვენი დამკვირვებლების მხრიდან დაწერილი იქნა საჩივრები, რომლის განხილვის და გადაწყვეტის მოლოდინში ვიმყოფებით, მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ ეს საჩივრები არსებით გავლენას ვერ იქონიებს საუბნოს არჩევნო შედეგებთან მიმართებით.